გამშვიდობისა საქართველოს დღეს 13 თებერვალია უყურებთ კურიერს 9 საათზე. დღეს რიგით მეორე შეხვედრას გამართავს სამომხმარებლო ფასებთან დაკავშირებული საპარლამენტო კომისია საკანონმდებლო ორგანოში ხილის ბოსტნეულისა და წვენების კომპანიების წარმომადგენლებს ელოდებიან. წინა შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ კომისია პარლამენტის თავმჯდომარეს ფასების შესწავლის პროცესში ჩასართავად საერთაშორისო კომპანიის მოწვევის ინიციატივით მიმართავს. კომპანიამ უნდა შეისწავლოს გამოწვევები და გასცეს რეკომენდაციები. ამ ეტაპზე საუბარია მხოლოდ საკვები პროდუქტებისა და პირველადი მოხმარების საგნების სექტორის შესწავლაზე. ინიციატივას კრიტიკულად აფასებს ოპოზიცია. ფასების დაკლება მით უმეტეს ხილბოსტანზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა იმას, რასაც ჩვენ ვხედავთ დღეს და რა ფორმითაც ოცნება ცდილობს, რომ ამ ფასებზე ზემოქმედება მოახდინოს და დაწიოს, ეს შედეგს არ გამოიღებს. შესაბამისად, ჩვენ გვექნება ჩვენი გეგმა, დღის წესრიგი, რომელსაც ვთავაზობთ მათ იმისთვის, რომ მართლაც რეალური ხელშესახები შედეგები დადგეს. ამის შემდეგ ვნახოთ, როგორ მოხდება ამ ყველაფრის გაგრძელება. მიზანია, რომ წარმოებლებთან ხონდეს ღია დისკუსია, სწორი იდენტიფიცირება მოხდეს იმ პრობლემების, რომელიც იღწევს ფასნამატის ზრდას, განვიხილავთ ბიზნეს პროცესებს, შევაფასებთ რისკებს, რა საოპერაციო ხარჯები არის ბიზნესში, რომელიც განაპირობებს მაღალ ფასს. ჩვენი მიზანი არის, რომ პირველ რიგში სწორად მოხდეს პრობლემების იდენტიფიცირება, რაც მოგცემს საშუალებას იმისა, რომ სწორი ანალიზი გავაკეთოთ და სწორი ანალიზის საფუძველზე ავაკვეთოთ ყველაზე ქმედითი მექანიზმები, რომელიც საერთო ჯამში მიგვიყვავს ბიზნეს პროცესების ეფექტიანობისკენ, კონკურენციის გაუმჯობესებისკენ. ბრიტანეთის მთავრობა პოლიტიკაში უცხოური დაფინანსების წინააღმდეგ კანონმდებლობას ამკაცრებს. პოლიტიკური შემოწირულობები უკიდურესად ეზღუდებათ უცხოელ ფიზიკურ პირებსა და კომპანიებს. ცვლილება მოიცავს კომპანიების მხრიდან შემოწირულობების გაცემის გამკაცრებულ წესებს, ახალ სახელმძღვანელო მითითებებს და უფრო მკაცრ მოთხოვნებს არარეგისტრირებული გაერთიანებებისთვის. ახალი რეგულაციების მიღების აუცილებლობას ოფიციალური ლონდონი გამჭვირვალობისა და ანგარიშ ვალდებულების გაუმჯობესების მიზნით ხსნის. უცხოელი აქტორები ვეღარ შეძლებენ საკუთარი ფინანსების გამოყენებას გაერთიანებული სამეფოს არჩევნებში ჩასარევად. ეს არის ბოლო პერიოდის განმავლობაში დემოკრატიის გაძლიერების ყველაზე მასშტაბური ნაწილი, რომელიც ხორციელდება ხალხის წარმომადგენლობის შესახებ კანონპროექტის მეშვეობით, აღნიშნულია ოფიციალურ განცხადებაში. კანონპროექტს ხალხის წარმომადგენლობის შესახებ გამოხმაურებები უკვე მოჰყვა ადგილობრივ პოლიტიკურ სპექტრში. განცხადებები დიდი ბრიტანეთის მთავრობის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. ცვლილება დაიცავს ჩვენს დემოკრატიას უცხოური ჩარევისგან. ჩვენ არ დავუშვებთ, რომ მტრულად განწყობილმა უცხო სახელმწიფოებმა გამოიყენონ ფინძური ფული ჩვენი არჩევნების საყიდლად, განაცხადა ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებში დიდი ბრიტანეთის სახელმწიფო მდივანმა. მკაცრ ზომებს მივიღებთ მათ წინააღმდეგ, ვინც ცდილობს დააშინოს დემოკრატიულ პროცესებში მონაწილე ადამიანები და უკანონო უცხოური ფულით ძირი გამოუთხაროს ჩვენს არჩევნებს, განაცხადა დემოკრატიის საკითხებში ბრიტანეთის მინისტრმა სამანტა დიქსონმა. დიქსონის განცხადება სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დარწმუნებული ვარ, დიდ ბრიტანეთში ევროკავშირის ელჩი ამას ასე არ დატოვებს, წერს შალვა პაპუაშვილი. ორმაგი სტანდარტიას ეხმაურებიან ქართულ ოცნებაში ბრიტანეთის გადაწყვეტილებას უცხოური დაფინანსების წინააღმდეგ კანონმდებლობის გამკაცრების შესახებ. ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია სახელმწიფოში შემოსული თანხების კონტროლი, ამბობენ მმართველ გუნდში. დაუშვებელია, რომ სახელმწიფოში შემოდიოდეს თანხა, ისე რომ არ იცოდეს მისი ოდენობის და მისი დახარჯვის პროგრამების შესახებ სახელმწიფომ და საზოგადოებამ. ასე რომ ეს არა მხოლოდ ორმაგი სტანდარტია, არამედ დემონსტრირება იმისა, თუ როგორ იყენებენ თავის მძლავრ პოზიციას შედარებით სუსტი საქართველოს წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ ხას უსვამს თუ როგორი ორმაგი სტანდარტით მოქმედებენ ისინი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ და როდესაც თავიანთ განცხადებებს აკეთებენ საქართველოსთან მიმართებაში, კონკრეტულად გამჭვირვალობის კანონთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ორმაგი სტანდარტით აბსოლუტური უსტანდარტობად სახეზეა, ვინაიდან ერთის მხრივ აკრიტიკებენ იმას, რომ საქართველოებისთვის უცხოურ ჩარევას, მეორეს მხრივ ისინი ამკაცრებენ თავიანთ კანონმდებლობას უცხოური ჩარევის წინააღმდეგ.
ბრიუსელსა და ევრობიუროკრატებზე ისაუბრა ერთ-ერთი ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში საქართველოს პირველმა კანონმდებელმა შალვა პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ ბრიუსელში ღირებულებითი კრიზისია და ერთადერთი, რასაც ევრობიუროკრატებს ეშინიათ ჩვენი მართალი სიტყვა. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, ქართველი ხალხი ცხადად ხედავს იმ რეალობას, რაც დღეს ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქშია. ნაცარი, რომელსაც ჩვენ თვალში გვაყრის დღევანდელი ბრიუსელი, ეს ნაცარი ქართველ ხალხმა უკვე დიდი ხანია თვალებიდან მოიწმინდა და ძალიან ცხადად ხედავს იმ სურათს, რაც დღეს ბრიუსელში არის, იმ ღირებულებით კრიზისს, იმ კორუფციულ საქმეებს, რომელიც დღეგამოშვებით ირკვევა ხოლმე ბრიუსელში რა ხდება, იმ მათ შორის ადამიანურ უბსკულებს, რომელსაც ჩვენ ხედავთ ეპშტაინის სკანდალთან, სხვადასხვა ევროპელი დიპლომატის თუ ოფიციალური პირის კავშირის გამომჟღავნების მხრივ ამ ყველაფერს ვხედავთ და სწორედ ამიტომ სინამდვილეში ეს არის მიზანი ამ ყველა ამ ინსტრუმენტების ამოქმედებისა, რომ გაგვაჩვმონ ვინაიდან ერთადერთი რისაც ეშინიათ ჩვენგან, იმიტომ ჩვენ რაც ვთქვი იარაღით და ეკონომიკური ბერკეტებით და ტარიფებით და სანქციებით ახლა ვერ დავაშინებთ ვერავის, ერთადერთი რისაც ეშინიათ და რასაც აღიქვამენ ჩვენ თავარ იარაღად, ეს არის ჩვენი მართალი სიტყვა. ეს უნდა მივიღოთ როგორც აღიარება ჩვენი სიტყვის სიძლიერისა და სწორედ ამ სიტყვაში უნდა გავძლიერდეთ და ვისაუბროთ ის რაც არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არ არსებობს საკითხი, რომელიც ჩვენ ვთქვით და რომელიც არ დადასტურდა შემდეგ რომ იყოს იმართი. ბელგიის პოლიციამ ევროკომისიის ოფისებსა და ბელგიის სახელმწიფო საინვესტიციო კომპანიაში შესაძლო თაღლითობის საქმეზე გამოძიების ფარგლებში ჩხრეკა ჩაატარა. გამოძიება ეხება 2024 წელს ევროკომისიის 23 შენობის ბელგიის სახელმწიფოსთვის მიყიდვას. თავად ევროკომისიაში აცხადებენ, რომ შენობების გაყიდვა დადგენილი პროტოკოლების შესაბამისად კანონიერად მოხდა და გამოძიებასთან სრულად თანამშრომლობენ. ეპშტაინთან კავშირის გამჟღავნების შემდეგ ნორვეგიის ყოფილი პრემიერ-მინისტრისა და ევროსაბჭოს ყოფილი გენერალური მდივნის სახლებში ჩხრეკა ჩატარდა. იაგლანდის საცხოვრებლები მას შემდეგ გაჩხრიკეს, რაც ევროსაბჭომ მას ეპშტაინთან კავშირების გამოსაძიებლად იმუნიტეტი მოუხსნა. გამოძიებამ უნდა დაადგინოს, იღებდა თუ არა ის ევროსაბჭოს გენერალური მდივნის თანამდებობაზე ყოფნისას საეჭვო საჩუქრებს, სესხებსა და საარგებლობდა თუ არა ის ანაზღაურებადი მოგზაურობებით. და ისევ საქართველოს პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ ხორვატიის რესპუბლიკის პრეზიდენტსა და მის მეუღლეს ოფიციალურ ვახშამზე უმასპინძლეს. ფოტოები მიხეილ ყაველაშვილის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. რაც შეეხება თავად ვიზიტს ხორვატიის პირველმა პირმა, გუშინ არაერთი ოფიციალური შეხვედრა გამართა. პირისპირ შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს იყო მედიასთან აუდიენციად. საქართველოში ხორვატიის პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილის მოწვევით ჩამოვიდა. ზორან მილანოვიჩმა ისაუბრა ევროკავშირის ზოგიერთი წევრის უსამართლო დამოკიდებულებაზე საქართველოს მიმართ, გაიხსენა ფაქტები, როდესაც ევროპელი მინისტრები მთავრობის საწინააღმდეგო აქციებზე იდგნენ და განაცხადა, რომ დღეს თბილისს ევროკავშირში ბარიერებს უქმნიან, აშანტაჟებენ და ხელებს უგრეხენ. პარტია ხალხის ძალის წევრები მარნეულისა და გარდაბნის საკრებულოს ფრაქციის წევრებს შეხვდნენ. შეხვედრაზე ქვეყანაში არსებულ გამოწვევებსა და პარტიის ხედვებზე ისაუბრეს. ადგილზე პარტიის გაძლიერების მიმართულებით გადასადგმელი ნაბიჯები განიხილეს და დაისახეს სამომავლო გეგმებიც. ვილაპარაკეთ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე, ვილაპარაკეთ ჩვენ სამომავლო გეგმებზე, ზოგადად ბოლო თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ პრაქტიკულად საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ხალხის ძალას აქვს თავისი ფრაქცია, გვყავს ჩვენ წარმომადგენლები, ძალიან დამსახურებული ადამიანები და ვაპირებთ, რომ უახლოეს პერიოდში პარტიული მუშაობა უფრო გავაძლიეროთ და მთელი საქართველოს მასშტაბით დაიწყება პარტიის წევრების მიღება. პარტიის გეგმებთან დაკავშირებით ძალიან კარგად არის განსაზღვრული ის, საით უნდა წავიდეთ. გამოწვევებზე პასუხი სწორედ ის არის, რომ ჩვენ ერთმანეთ უნდა შევძლოთ, გავძლიერდეთ როგორც პარტიის შიგნით, ისე ჩვენი საგარეო ვექტორიც მიმართოთ ჩვენი ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე. გამოვლინდნენ პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდოს წლის გამარჯვებულები კონკურსი, რომელიც 2017 წლიდან ტარდება. პროფესიული განათლების განვითარებასა და მის პოპულარიზაციას ემსახურება მისი გენერალური სპონსორი გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდია. მხარდამჭერი განათლების სამინისტრო. სპეციალური პრიზები კი გამარჯვებულებს საქართველოს პარლამენტმა, პროფესიული უნარების სააგენტომ, ისრაელის საელჩომ და ბიზნეს ასოციაციამ გადასცეს.
პროფესიული განათლება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედი, როგორც ზოგადი განათლების, ასევე უმაღლესი განათლების დამაკავშირებელი. ამიტომ ასეთი ტიპის ღონისძიებები და ინიციატივები და კონკურსები არის უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის. ამ კონკურსით ჩვენ მოგვეცა საშუალება მადლობა გვეთქვა პროფესიულ განათლებაში მომუშავე ჩვენი პროვაიდერებისთვის, ჩვენი საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის, იმ შრომისთვის, რომელსაც ისინი დაუღალავად ახორციელებენ სხვადასხვა მიმართულებით. პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო არის ერთის მხრივ აღიარება იმ ღვაწლისა, რომელიც პროფესიულ განათლების წარმომადგენლებს კოლეჯებს აქვს და მეორე მხრივ ამაში ჩართულ მხარეებს, რომლებიც უზრუნველყოფენ ქვეყანაში სამუშაო ძალის შექმნას იმ ბაზრის მოთხოვნების საჭიროებების მიხედვით, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს. მოგეხსენებათ, პროფესიული განათლება ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პრინციპის არის мотиваციის, უზარმაზარი мотиваციის მომცემი და ძალიან ბევრი გეგმების შესრულების საწინდარი. დიდი მადლობა პროექტის ორგანიზატორებს, რა თქმა უნდა. ბოლოდელი იყო სრულიად. ძალიან დიდი მადლობა ჩემს პედაგოგებს, რომლებმაც ძალიან დიდი შრომა და რესურსი ჩადეს ჩემში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. მე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 10 საათზე.